თან პარასკევს ან ორშაბათს. Ხმაურით ჩაიარა საკრებულოში ოპოზიციური ფრაქციის დეპუტატების შეხვედრა მერიის იურიდიული სამსახურის წარმომადგენლებთან. Თბილისის საკრებულოს ოპოზიციამ დედაქალაქის იურიდიული სამსახურის უფროსს ირაკლი აბესაძეს თბილისის მერიიდან 2010 წელს 700 თანამშრომლის გათავისუფლების კანონიერებასა და სამეთვალყურეო საბჭოს შექმნის აუცილებლობაზე დაუსვეს კითხვები, რაზეც მათივე განცხადებით აბესაძისგან ამომწურავი პასუხი ვერ მიიღეს. Მერიის იურიდიული სამსახურის უფროსი ოპოზიციური ფრაქციის წარმომადგენელთა შეკითხვებს 1 საათის განმავლობაში პასუხობდა. Დღესვე დედაქალაქის საკრებულოს ოპოზიციონერი დეპუტატები მერიის ქონების მართვის სამსახურის წარმომადგენლებსაც შეხვდნენ. Ეს იყო მასობრივი დათხოვნა ადამიანების სამსახურებიდან, სამწუხაროდ მერიის იურიდიული სამსახურის უფროსმა ამ პროცესს მისცა კვალიფიკაცია, ეს იყო რეორგანიზაციის პროცესი. და ეს რომ მასი არის, ეს არის ტყუილი, ამას ადასტურებს მთელი რიგი პროცესები, მათ შორის ის რომ დარღვეული იქნა ამ ადამიანების მიმართ ვალდებულება, რომელიც მერიას საკრებულოს თუ გამგებლობის ქონდა როგორც დამქირავებელს. Მან ვერ გაქცა პასუხი, მან არ იცოდა რომ შეპესეების ბიუჯეტიდან არ ხდებოდა მათი დაფინანსება. Როდესაც გაერკვა ამ საკითხში, ბოლოს ყველანაირად ეცადა რომ თავი აერედებინა ამ თავის მოსაზრების დაფიქსირებისგან, რაც დეპუტაციამ არ მიცა საშუალება, იმიტომ რომ კონკრეტული პასუხი იყო საჭირო. თვლიდა ის როგორც კალაკმთავრობის წევრი და იურიდიული სამსახურის ხელმძღვანელი, რომ საჭირო ეს ბორდები. Მათ მიერ დასმულ ყველა შეკითხვაზე პასუხი გავეცით. ჩვენი აზრით მათ ყველა იმ საკითხზე, რომელიც ფუნქციურად სამსახურს ეხება და ზოგადად მერიის საქმიანობის სამართლებრივ მხარეს ეხება და დამაჯერებელი პასუხები მიიღეს, არანაირი კონტრარგუმენტი სამართლებრივ მხარესთან საქმიანობის მათ არ ქონიათ. რაც შეეხება მათ პოლიტიკურ შეფასებებს, ნუ მათი მებაა და მათ ყველა ჩვენ მათ არ ვიზიარებთ.